ამ ჯერად ზურფესტელი მაყურებლებო რუბრიკა მოდი გავცვალოთ აიღებს დარტს, რომლის ფარგლებშიც ჩვენ სახელგანთქმულებიას მედია ლორთქიფანიძეს ვესტუმრებით. როგორც აღმოჩნდა, მსახიობის შვილიშვილიც ამ პროფესიით არის საინტერესებული და რათუ არა რუბრიკაში უნდა გაცვალონ მათ სამსახიობო ოსტატობა და რჩევები უნდა გაუზიარონ ერთმანეთს, რაც დავარი 11 წლისაა სულ რაღაც ნიცა. ყველა საინტერესო კი ის არის, რომ ქსოვა ბებია პირიქით შვილიშვილისგან ისწავლა. როგორ გაცვალეს გამოცდილება და ცოდნებები ამ და შვილიშვილმა ერთმანეთში? ნინო მჭედლურის რუბრიკიდან გავიგებთ ამას. ამბა ნახოთ. ზეო, ამოდი, ამოდი. ნუ ეფარები გორასა. გაბრაზებულზე უბრები მზეს. ეს უნდა კარგად დავამუშავოთ. მიმიკები მინდა ვასწავლო, მიმიკები, მიმიკები. შენცად, აქედან და. მე არ არა. მე მაგისავი სანამ. ბავშვობიდან მინდოდა რომ ყოფილიყავი მსახიობი. მოუშიწყალე. ბებიამ შემაყარა ეს პროფესია. ლექსებს ვასწავლიდა ხოლმე და მომეწონა. არ მომწონს რომ ძალიან რაღაც ესე თამაშობენ, ანუ რო არ არის რეალისტური და ძალიან რო აჭარბებენ. ზეო, ამოდი, ამოდი, ნუ ეფარები გორასა. სიცივეს კაცი მოუკოს, საწყალი აგერ გორას, მაგრამ ეს ორნაირად წამიგითხე თუ შეგდია. ერთი რომ ზეზე გაფრაზებული ხარ და უბნები რომ ჩამოდი კაცო, ყტარი მიწის აქ და მეორე ზეს ვარაცხინო, ზეო ამოდიო. შეხვეწებებო, კარგი, შეგიძლია? დატვირთულები არიან ძალიან, ერთად ცუდი. და кайსა რომ თუ кай მსახიობი ხარ, ბევრი ფული გაქცელება, იმაში მოხდა ჰოლივუდში. ზეო, ამოდი, ამოდი. ნუ ეფარები გორასა. სიცივეს კაცი მოუკლავს, საწყალი აგერა გორასა. არ მომწონს, არ მომწონს. ცოტა უფრო უნდა შეეხვეწებო. აი, ზეო, ამოდი, ამოდი. მსახიობი მე მგონი მომღერალი მსახიობები იბადებიან, იცი? მე რე შესწავლილი ისეთი მე მგონი არ გამოდის. აი, თავიდან თო ნიჭი დაგყვა. ეხლა ამას ნიჭი ქონდა, მაგრამ მორდებულია, გესმის, მორდებულია და თავს იმას ვერ ამჟღავს. ხვენია, ეს სიმორცხე უნდა წავართ. სცენას მორცხობა არ შეიძლება. მოხუცი ხარ თუ ახალგაზრდა, უნდა ითამაშო ის, რასაც გაძლევენ ბებო. აბა, ისეთი რამე გააკეთე, სიტყვები არ მჭირდება. რომ მე მივხვდე, შენ რას აკეთებ? აი, ისეთი მიმიკებით გააკეთე და ისეთი მოძრაობით. ეს წელს გამიხილა, მაგრამ საღებობა უნდა და აბა, მოდი ახლა მეთქი და მე ცოტა მე 3-1 დღე საავადმყოფო ჩვიწეკ ვერ ვამეცადინე, იცი? თევზი დაიჭირე? მე თევზე ვარ. მსახიობები გავაცანი, დამყავდა ყველგან. ხო. ყველგან დამყავდა, სურათები მოდა. ყველგან მიყვებოდი და მომიწონა ძალიან. სოყვისთან არ ყავდა. ყველასთან გადაღება რომ აქვს, გულში მიზეს სულ. აი, მე მაინტერესებს შენი სახე. როგორ მიიღებს სიხარულს, გაკვირვებას, გაფრაზებას? თეატრი ძალიან მიყვარს. სცენაზე მეტი პასუხი მსგავლობა აქვს, რომ არ შეგეშალოს და კამერასთან თუ შეგეშება, ხალხი გადაიღებენ, ხო? აი, სცენა მიყვარს. სცენაზე აი არ ისე გრძნობ ხოლმე ხანდახან თავს სცენაზე. სადღა სცენა. ცოტა ახალგაზრდა რო იყო, შენ ხმის იყო და ამ ამზღებს გიწევიდოდი თეატრში, მაგრამ ჟავკ მიმიკები მინდა ვასწავლო, მიმიკები, მიმიკები, იმიტომ რომ შეშნებული ლაპარაკობს. მიგედა თორას მე. ანას ავიღებთ და ესე გადავაცხოთ. დამიჭირო? არა, არ გინდა. ჩემგან ქსოვილი ვერ გამოვა. კერვა ვიცი, კაიუბკებს შევკერავ, გამოკლებაც ვიცი. ყველაფერი ვიცი, ამოხვევა, ყველაფერი, მაგრამ ქსოვს ვერ გეჩხირე, ვერ დაიჭირე. რა შემოახვიე? აი ეს, აი აქეთან და აი ეს შემოახვიე. ხო. ასე? ხო. ასე. არა, პირიქით, პირიქით. ახლა ამას მე რა გამაკეთებია და ამზღმჯერ გავაკეთებია ამას. ასეთი რამები არა ჩემს. მე მიყვარს კაიმერული საჭმელებიც გაკეთება და კაი თეატრ როლ. ახლა ეს აკეთებით? ხო, იგივენაირად. დიდი? აფერ გადავასაკეთე ესე. ასე? ასე. ხო, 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 გავს, გავს.
ტელეფონში უყურებდი რაღაცას, ხოდა შემხვდა, როგორ აკეთებდნენ თითებზე, როგორ ქსოვდნენ კაშნეს, ქუდს. ხოდა მომინდა. ვიყიდეთ ძაფები და ჯერ ჩხირებზე ვისწავლე ქსოლა. ცოტა გამიჭირდა და ეხაც მიჭირს ცოტა ჩხირებზე ქსოვა. მე გადავწყვიტე თითებზე მესწავლა. მაგრამ ტკიოდა თითები, ვერს ქსოვდი ძალიან და ამიტომ გადავწყვიტე ესეთი მექანიზმი გამიკეთე. ჩვენ ქსოვა რა ვისწავლებია ბებო? თითებზე რა ის იმეებზე რა ქვია, ჯოხებზე ქსოვა, თავიდან დედამ ასწავლა და მე YouTube-ით. ყოველ დღე ჩამოდის ყოველ. ეხლა ჩვენ სწავლით საქმე გვაქვს მოსავგარებელი, გრამატიკა სკოლაში არასწავლიან და აი გრამატიკას მეცადინეობ. ლექსებს მაყოლებს მასწავლის. მეცადინეობთ ერთად ხანდახან. რასაც ვერ გავიგებ, ბებოსთან ერთად მეცადინეობ. საჭმელსაც ვაკეთებთ, მასწავლის საჭმელს კეთე მასაც. როგორც ჩემ ცოლის დაქალებში ზუსტად იგივეა სახშიც. ისეთი ქოთქოთა არის ზუსტად. ხალისიანია. ხასიათი სულ. ხა. ანუ ხო არის, ხო იცინ ის და მე როცა შეიძლება რომ შეეცვალოს ასეთი. და ჯიუტია. ჯიუტი. მე ჯიუტი ვარ გოგო თეთათი. მინდა რომ კარგი ახალგაზრდა გაიზარდოს. განათლებული მეტი არაფერი არ მინდა. გამოვა მსახიობობა, გამოვა, არ გამოვა და პროფესიების მეტი რა არის გასო. მეკოცება. გენერალურად.